Happy birthday to you. Happy birthday to you. Happy birthday, happy birthday, happy birthday to you. Happy birthday to you. Happy birthday to you. Happy birthday, happy birthday, happy birthday to you. Happy birthday to you. Happy birthday to you. Happy birthday, happy birthday, happy birthday to you! Gamarjoba, Akaki, Gilotsov, and Matevis, Ves, Zalian, Nomena, Akaki gilotsov dabadebis dghes. Zalian menatsveli, media male shekhvdebi. Etsu saqarelo gilotsov dghevandel dghes, misubrod musazvrot bedmierebas, sikharols da udidis tsarmatebebs. Shen saqarel mshoblebtan ertad, adamianebtan ertad, sasakhilo biçi gaizarde, chemo kargo ketilo da tkhilo, zalian miqvarxar da meamaqebi. საყვარელო აკაჩო, მინდა მოგილოცო დაბადების დღე. გისურვა ყველა ყველა ოცნება აკსრულებოდეს, რომელიც პატარაობაში გაქვს და შემდეგაც გექნება. შეხარ ჩემი პრინცი, მე შენ ძალიან მიყვარხარ და მინდა გავიხსენო ერთი პატარა კურიოზი, რომელიც ბედაში შეგვეთქვა. სკოლის კარიდორში, ანუ დერეფანში, როდესაც მე შე რაღაცა დაბნეული მომეჩვენე და ხელი მოკიდე და გითხარი, რომ აკაჩო, წამოდი მიგიყვარი შენ საკლასო ოთახთან მეთქი, მაგრამ უცებ გამახსენდა, რომ სულაც არ ვიცოდი შენი საკლასო ოთახი სად იყო და იძულებული გავხდი, რომ რამოდენიმე კარები შემეღო, რომ გამეგო. ეხა შენთან არ შევიმჩნიე მაშინ, კი მიხვდი ამას, მართალია, მაგრამ შევაღე რამოდენიმე საკლასო ოთახი და ვეძებდი შენს კლას და მახსოვს, როგორ მომქაჩე ხელი და მითხარი, წამობძანდით რა მე გასწავლით, სად არის ჩემი საკლასო ოთახი. ძალიან მიყვარხარ, მინდა იყო ბედნიერი, ჯამრთელი და გამოადგე შენ ქვეყანას. ძალიან ბევრი მინდა გაკოცო, ჩაგიხუტო, მაგრამ პანდემია გვიშლის ხელს, ჩვენ აუცილებლად შევხვდებით. აი კაკი, გილოცავ დაბადების დღეს, მაგრამ ჯანმრთელი ბედნიერებასა ყველაფერს კარგს. აი კაკი, გილოცავ დაბადების დღეს, გისურვებ ყველაფერს კარგს, იყავ ბედნიერი. ძალიან მენაწევით და იმედია მალე შევხვდებით. აკაკილოსავ, მაგარი ბიჭი ხარ, მომენატრე. აკაჩო, დეიდას ოქროს ბიჭუნა, გილოცავ დე ოქროს დაბადების დღეს. კოცი ძალიან ბევრს და მიყვარხარ. დიდი ბიჭი გაიზარდა. მუა. აკაკილოცავ დაბადების დღეს. ბედნიერი, ჯამრთელი და სულ გახარებული ბიჭი იყავი. ძალიან ძალიან მოგვენატრე. კოცნით ბევრს და აბა შენიცი, შენ დაბადების დღე და კარგი დრო გაატარე. აკაკე, გელოცავ დაბადების დღეს, გისურვო ბედნიერებას, სიხარულს და ჯანმრთელობას. აკაკე, გელოცავ დაბადების დღეს, ბედნიერი იყავი და ჯანმრთელი, მალე შევხვდეთ ერთმანეთს. გილოცავ, აკაჩო, აბა შენიცი, ჯანმრთელი, ბედნიერი, მაგარი ბიჭი იყავი და მალე მართლა გვენახოს ერთმანეთს.
აკაკი გივიევიჩ, აკა გილოცავ ჩემო კარგო, სუ ბედნიერი და გახარებული იყავი მთელი შენი ცხოვრება, ასახელე და აბედნიერე შენი მშობლები, შენი ბებია ბაბუები, ღმერთმა ხელი მოგიმართოს. აკა გილოცავ დაბადების დღეს, ყველაფერს საუკეთესოს გისურვებ, ჯანმრთელობას, ბედნიერებას და რაც მთავარია, ყოველთვის გაგეხარებინოს შენი მშობლები, კოცნი. აკაჩო, გილოცავ დაბადების დღეს, ყველა სურვილი რომ აგისრულდეს. აკა გილოცავ დაბადების დღეს, რაღაც დაისწარი. აკა გილოცავ დაბადების დღეს, რაღაც დაისწარი. ბაბუკო გენაცვალოს, ბაბუს, ბებოს და ჩვენი პატარა აგერ მოლიკოჩი. ხოჩი რაფერ უყარხა. გილოცავ ამ დიდი კაცობას. 8 წლის გახდი. ჩემო სეხნიაო, ჩემო ყველაზე პატარა შვილიშვილო და დიდო კაცო. აკაჩუნა, мой любимый, умный, красивый, золотой мальчик, самый-самый хороший. Поздравляю тебя. Чтобы ты был всегда здоровым, счастливым и успешным. Ака! Коцнет, бабу, дели каци гайзарды. Очень-очень любим тебя. Чуянихар, ничьери, муиндомеда, матла сасахелу каци гамухвар. Упалма дагулоцас, кеху тебит кулани. Happy birthday to you. Happy birthday to you, happy birthday, Akaki, happy birthday to you. Я соскучился, я хочу с тобой поиграть.